Odete-l pe Gal. Moment, da. Odete-l pe Sagidlat Aptiakshi rikshit goma moguitzea. Მიუხედავად იმისა, რომ თბილისში 200-ზე მეტი ფსიქოტროპული აფთიაქი მუშაობს, საღამო საათებში ასეთ სურათს ხშირად ნახავთ. კოდეტერპი გააქვს. კოდეტერპი კოდეინის ჯგუფის პრეპარატია და მისი ურეცეპტოდ გაყიდვა აკრძალულია. თუმცა არც ერთი შეწყიდვის დროს ჩვენთვის რეცეპტი არ მოუთხოვიათ. აქტივიდი მომენტი და ბამბაც. Au de aici, au de la chimonos. Rogol? Ei, gășim sulele, ia, moment. იურისტები აცხადებენ, რომ ეს ადმინისტრაციული დარღვევაა, რომელიც დაჯარიმებას იწვევს. Დადგენილი არის წამლის რეალიზაციის წესი. Ანუ კანონი ითვალისწინებს მოთხოვნას, რომ მინისტრმა ბრძანებით უნდა მიიღოს ნუსხა იმ წამლებისა, რომლებიც აკრძალული არის. Ამ სიაშია სწორედ ჩვენს მიერ ნაყიდი წამლები: აქტიფედი, კოდეტერპი, კოაქსილი, დიაზეპამი. Ურეცეპტოდ ნაყიდი ფსიქოტროპული წამლებისგან ნარკოტიკების მომხმარებლები ამზადებენ წამალს, რომლებიც მათ ჯანმრთელობას სერიოზულ ზიანს აყენებს. არანაირი პრობლემა არ არის. ხამის 4 საათ შეხვალები. რამდენსაც გინდა, როგორც გინდა. 12 ლარს მიცემ ერთ ცალფირფი და აქტიფეჯი. Და ლარის მარგანცოკასრე. Nu, rați dacă ce de vechi, like baiani, pepe la ragațevi, rau, ce te lari, ori lari, alba. Tot mi-e lari cam ora. Da, na, diliari, sa ceaxi, se diha de un nebi, a ceaxi, cam ridu, sa activ, se dimu, meci. Te gadeles, rețete, sa ritholi. Margat sau ca sa ciumat ridine, e hlad sa dule ce e gileba, se cuidia ceaxi, te ridu, e activ. Rețete arăză sargofi la magaze, satiro. Nu șeleba chiar, satiro, magra, mi se izlevia. Psihotropul medicamente bizgan muhmare bleb, ramdeni mesahis narcotic scustarul la damza de ben. Aseti narcotic e bia Jeppy da Winti. Isini jamtel obistui zgan sa cutrăbit sa și ea. Egrețo de buli Jeppy actipe dizgan zadeba. Online sirce și garcelebuli reclame biden șegizlia cei tot. Promis ca si ui bisați în am de copreparatia. Yeah, it definitely works. Benzini da acetoni da fosfori, gogirdi, manganumis, permanganati, qualaperi es itso ძალიან ditsulebs centralul nervul sistemashi. Ekargebat mat koordinatsiis unari, metqvelebis unari. Ხედველობის დაკარგვას აქვს ბევრჯერ ადგილი. Ჩემს მე ადამიანი აღარ ხარ. საერთოდ ლაპარაკობდი, ვერა წერ. Თუ სერვის ყურადღებას არ მივაქცევ, ვერ დადიხარ ეგა. არ ვიცავს. Მე უღლე მყავდა, მე მიყვანდა თუალეტში. Დამბანდა თუ რაც იყო საჭირო. Მერე გადასხმების მერე ცოტა წინ წამოვედი. Ехла сиарული მიჭირს რა, ნადირობდი რამე. Აღარ დავდივარა. ლაპარაკიდეს ვეღარ ლაპარაკობ. Და ვაფშე რა ვიცი. Იზოლირებული ვარ, ცალკე ცხოვრობ რა, ცალკე ვარ მე. Სხვა ხალხის წარმომადგენელი აღარა. აღარავინ აღარ მყავს. Ну აღარ უნდა ვარ მე არავის. Მე ამას საყვედურის კუთხიდან კერ ვიძახი. Ეს რა თუნდა. Ვიკეთებდი 1-4 წელი. Მერე გადავედი ამ ჯებზე. Მარგაცო კატა ეს ეფედრინს რო ვიკეთებ. 2 წელი. მანან რადამე მართა და ფეხებში დავკარგე ძალა.
მეტყველება და მეკარგა. Ოჯახში გაიგეს, საიუკერო შემატრესო, უკვე სიარული და მეტყველება რომ დამეკარგა. Ai mașini, nu ragața și e cosac. Te da ce îmi stă o dată. Mama ce mi dă în sudat gata. Kidoverti preparati romelsaz narkomanebi moihmaren aris coaxili. Romlis ureceptot gagidu aseve agrzalulia. Tunsa ce în coaxili ureceptot mokhides. Pirpita ormuz da hutlarat. Coaxili momecite. Eti listi. Აფთიაქის გამყიდველი და მეპატრონე არ ფიქრობენ იმ შედეგებზე, რომელიც კოაქსილის ურეცეპტოდ გაყიდვას მოაქვს. მოხმარებლები მას მოიხმარენ 1000-მდე ტაბლეტს. ექიმები ამბობენ, რომ კოაქსილი შეიცავს ისეთ დანამატებს, როგორიცაა სახამებელი, ცვილი და ტალკი. სიძაღლის კედლების ანთება, რომელსაც იწვევს კოაქსილში არსებული სხვადასხვა დანამატები, ეს იწვევს თრომბოემბოლიურ გართულებას, რაც ნიშნავს, რომ ადამიანს ემართება თრომბები. Ეს თრომბები ახშობს ზარღვებს, ვითარდება შესაბამის ადგილებში ინფაქტები, ანუ არ მიეწოდება სისხლი. Ეს შეიძლება იყოს ტვინი, ფილტვი, ელენთა ღვიძლი, ასევე პერიფერია, ანუ კიდურები. Და ადგილი აქვს ნეკროზ, შეიძლება განვითარდეს ფლეგმონა, ამ ნეკროზი განგრენები. YouTube-ზე გავრცელებულია კადრები, სადაც ნათლად ჩანს, რა შედეგებს იწვევს კოაქსილის დიდი დოზით გამოყენება. სიუჟეტიდან ვიგებთ, რომ კოაქსილს რუსეთში ფართოდ გამოიყენებენ ნარკომანები. ქართული სამედიცინო პრაქტიკაშიც უკვე არსებობს მაგალითები, როცა კოაქსილის მოხმარება მძიმე შედეგით დამთავრდა. Კერძოდ ეს იყო სისხლის მიმოქცევის მოშლა, უმეტესად ზემო კიდურში. Იყო შემთხვევები ქვემო კიდურში. Ითრომბება წვრილი სისხლძარღვები, ანუ სისხლის მოძრაობა ვეღარ ხდება როგორც ნორმალურ პირობებშია და შედეგად პაციენტს აქვს ძლიერი ხასიათის ტკივილი, ვინაიდან ვითარდება იშემია დაზიანების უბანში, კიდური შუპდება, აქვს სიცივის დაბუჟების შეგრძნება და აუტანელი ტკივილი, რაც მთავარია, რომლის მოხსნაც არის სერიოზული პრობლემა ხოლმე. Ანუ ძირითადი ჩივილი მაინც ტკივილი აქვს. Ისაც მოგმართავენ და ჩვენ ძალიან გვიჭირს ამ ტკივილის, ასე ვთქვათ, შემსუბუქება რა, რამდენ გამაოჩებელს არ უკეთებთ, მაინც ეს ტკივილი რჩება ძირითადად. ვთქვათ, ამჟამად ერთი პაციენტი გვიწევს. ექიმი ნარკოლოგების საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით აცხადებენ, რომ ხელისუფლების აქტიური მცდელობის შედეგად სუბუტექსის და ჰეროინის შემოტანა შედარებით შეიზღუდა. Თუმცა ნარკომანების პრობლემა კიდევ უფრო გამწვავდა. Bolo celicat na hivaleba, toli celicat, e s-a sakmia logo rapid de a metodebit, și ne-a sakmit de same, tu mi-ai htelo, șaui bazali, am narcoticul sa șolebe, ali cu etra cemțel. Da, cam uițuia, cam uițuia, ima zem zime și de gebi, la celva cam uițuia, e gibet cu atât heroini, san, e opium, san, buprenofrenis, mă hol. Într-o uițos, e preparat, am preparat, e bizgamu, e neba, uițos, intinat zime, psihicul, dar neurologiul, gartulebeps. Romlis კურნალობა მე საკმაოდ პრობლემატური ხდება. Ძალიან ძნელია მათი კურნალობა. გამოიწვია ამან იგივე ჩვენთან საქართველოში კოაქსილის ეგრეთ წოდებული კოაქსილის იგივე ტიანეპტინის ტაბლონის ეს ერთი და იგივე პრეპარატი სხვადასხვა დასახელება მათი გამოყენების კატასტროფულის და. მისი კურნალობა არის ძალიან ძნელი. ძალიან ძნელი. ნევროლოგებთან ერთად ჩვენ გვიწევს მათთვის ცლობით კურნალობის ჩატარება. Იმიტომ რომ შეიძლება შეწყვეტოს ადამიანმა ნარკოტიკის მოხმარება, მაგრამ ეს ნარჩენი მოვლენები გაგრძელდეს შეიძლება ძალიან დიდხანს. ხშირია სიკვდილიანობაც. ნარკომომხმარებლები ამბობენ, რომ ნარკოტიკებით მათი მეგობრების დიდი ნაწილი უკვე გარდაცვლილია. ძალიან ბევრი დაიღუპა, ძალიან ბევრი. თითქმის 80% დაღუპულები არიან. თან სულა ის დროს იღუპებოდა ვისაც. Zogi ახალწელს, zogi დაბადების დღეზე, zogi ისე, რა ვიცი, რაღაცა მიზანს შეცვლილი იყო, რომ განსხვავებულად უნდა გაეკეთებინა ახალწელს, თქვათ, დაბადების დღეზე. Ერთმა ბიჭმა მოითხოვა, ბავშვის დაბადების დღე მაქვს, ბაიანი გამივსითა. გაუსის ბაიანი გაეკეთა, მოკვდა იქვე, დაბადების დღეზე ბავშვის. მეც ბეჭდი მქონია შემთხვევა, ერთხელ ფილტვი დამეხურა. Gavi că te-ai străcit fiera asta,
Srăbușcan doane să ne răsuri nepsi, ciamar pe sucan. Camovida aeri, nu sunt care am avut. Expertebist cumit psihotropului aptia că bizar se bobis realuri țaro, agzalul exit psihotropului preparate biz gagidua. Tu i kneba motxovnaru recepte te cos holdam holod gagidua, da rogamot sar sekimi at recept smarto, da gaiqideba 10 tsamale natsula dasisa imas danebebs im biznes tavs da shemoitan sva tsamalsats da an gaxsnis sasursatos. Sadguris teritoriaze zogiert aptiakshi șignit lombardița a gantavsebuli. Tu didi dozebi șesqidvistvis momxmarebleps tanxa aqldebat, tamatebiti momsakhurebats akhvia. Sakhliden tsamoghebuli nivtebis dalombardebit tsamlis tanxis shownats advilat shesadzlebelia. Psikhotropul aptiakebze kontrolis jandatsvis saministro shesabamisi departamenti unda akhortsielebdes, tumtsa kontroli arasatanadot khortsieldeba. Anu nitvalistsinebs sanktsiebs ureceptot anu realizatsiis tsesi dghovis shemtkhovashi. Im pirebis, anu martsats inaudego, kanosats inaudego, mokmedebebis, sankcirebas, anu itsvebs, dajarimebas. Pirvel shemtkhovashi, rodesats shesabamisi datsesebuli, romelis ureceptot qidis tsamals, pirvel shemtkhovashi, es jarima ganisazroba 3000 laris odenobit. Kholo ganmeorebit shemtkhovashi, realizatsiis dargova, itvalisnebs jarimas 6000 laris odenobit. Ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროდან გამოვითხოვეთ ბოლო 4 წლის მონაცემები. სამინისტროს ინსპექტირების განყოფილების 13 კაციანმა ჯგუფმა თბილისში 200-ზე მეტი ფსიქოტროპული აფთიაქის კონტროლის შედეგად შემდეგი გამოავლინა. 2007 წელს გამოვლენილია 9 სამართალ დარღვევა. 2008 წელს 16, 2009 წელს 10, ხოლო 2010 წელს 41. შესაბამისად 2007 წელს სახდელი სახით ამოღებულმა თანხის ოდენობამ 8900 ლარი შეადგინა. 2008 წელს სახდელმა 14000 ლარი შეადგინა. 2009 წელს 9800 ლარი, ხოლო 2010 წელს 130000 ლარი. კოაქსილი გადაიტანეს ფსიქოტროპულ ეგრეთ წოდებულ მეორე სიაში. ეს ფსიქოტროპულ პრეპარატების შემცვლელ სიაში, რომლის ყიდვა შეიძლება მხოლოდ რეცეპტის წარდგენის მეშვეობით. მანამდე საერთოდ თავისუფლად იყიდებოდა. Magram, amal mai ძველ გამოიწვია შემცირება კოაქსილის გაყიდვის. Იმიტომ რომ ის სანქციები, რომელიც აფთიაქს ეკისრება, აი პრეპარატის გაყიდვის გამო, არ არის მნიშვნელოვანი და არ არის ისეთი მძიმე, რომ რამაც შეიძლება აიძულოს აფთიაქის მიეპატონოს შეწყვიტოს ამის გაყიდვა. ფსიქოტროპული წამლების გაზრდილ მოხმარებას ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს საიტზე გამოქვეყნებული წამლების რეიტინგები ადასტურებს. რეიტინგებიდან ჩანს, რომ 2009 წელს საქართველოში გაყიდული წამლებიდან აქტიფედი მოხმარების თვალსაზრისით მეოთხე ადგილზეა. შემოტანილია 849769 ლარის აქტიფედი. მე-16 ადგილზეა კოაქსილი 493105 ლარის ოდენობით. კოდეტერპი საქართველოში შემოტანილია 262000 ლარის ოდენობით. ერთ-ერთი მაღალი ადგილი უკავია პრეპარატ სახელად ლირიკა. კანონის მიხედვით აფთიაქში დაშვებულია ამ პრეპარატის ურეცეპტოდ გაყიდვა. ეს არის პრეპარატი, რომელსაც სულ უფრო ხშირად მოიხმარენ ნარკომანები. ეს ფსიქიატრიულ პრაქტიკაში ძალიან მიღებული პრეპარატია და ძალიან კარგი შედეგებია, როცა არის ექიმის დანიშნულებით, თუმცა. თუმცა ლირიკას არ სჭირდება საქართველოში ექიმის დანიშნულება და რეცეპტი. Uamisodat mohmarebadi medikamentia. Aghmovachda am preparats adiktivuli potentsiali egret tsodebuli, isi michchevis potentsiali. Gamiget. Da svadashoris ukve euros samchos ak eseti monitoringis samsakhuri, romelmats daafiksira titon am preparatis kargul adiktivuli unari. Sakmot sakhipatua ro itsodet adamianis. ჩვენს მიერ მოტანილი ციფრები აქტიფედის, კოდეტერპის და კოაქსილის მოხმარებასთან დაკავშირებით სრულწურად არასახავს. საქართველოში ოფიციალური მონაცემების გარდა ფსიქოტროპული წამლები არალეგალური გზითაც შემოდის. ერთ-ერთი ფაქტი 2009 წლის ნოემბერში შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაახმაურა. ამ სიუჟეტის შემდეგ 20-მდე ფსიქოტროპული აფთიაქის მეპატრონეს ბიუჯეტში სოლიდური თანხის გადახდა მოუწია. რამდენიმე მათგანი კი დაპატიმრებულია და სისხლის სამართლის საქმის გამოძიება მიმდინარეობს. Am ფაქტის შემდეგ რამდენიმე აფთიაქი დაილუქა. Თუმცა ფსიქოტროპული წამლების ურეცეპტო გაყიდვა დღესაც ჩვეულებრივ მიმდინარეობს. გამარჯობა. აქტიფედი კოდეტები.
Amândoi. Active de chorul, văd. Codi terpi. Chuti am. Unde în schimbul lui avem bismul chole barasit. Ziua de atât xmarobem salzile preparate tânătăt. Aici vei chema toalet cu întiaze pămîle. La drumul mi dăsi dăsi. Şemdec clonaze pămî dăsi. Nu îmi zimes psihicul, fizicul, cartulul meu să ziceți am preparate bismul chole. Înse palupatia ziceți amas. Este că păcti urat pironul îngerzi stângreva ziceți. Logot socialul îi cuțchit, este mentalul îi cuțchit, logot fizicul îi cuțchit. Საქართველოში ნარკომომხმარებლების ოდენობაზე ჯერჯერობით დავობენ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი და გაეროს ოფიციალური დოკუმენტებით 250.000-ზე მეტია. საქართველოში აცხადებენ, რომ ინექციური, ანუ ნემზე დამოკიდებული მომხმარებელი 40.000-ია. მათი დიდი უმრავლესობა უკვე დაინვალიდებულია. ისინი სახელმწიფოსგან დახმარებას ითხოვენ. როგორ არ უნდა ეხმარებოდეს? Diavuciet, ha, ce ne se tigda, mă rog, ha, ce ne se tigda, mă rog, ha, ce Zogma e rato aicia, zogma aicia umușe robite, susac mu robite, se tigda, robit. Schore va momita nami. Ce mu zume voda debu. Ruaginda, tara. Ce joheci mohte bien, ce joheci. Cana sigtilișende, gai se tot slatic nebian Jojohe. Ai Jojohe tiara, ia verda diha, verme tvoilob. Arabi s-a nucet o baraga, garda de dita mamis. Ali oginda da ima soverga agebine. Avec Jojohe tiara. Jojohe turic horeba.